მელბურნში მიმდინარე ავსტრალიის ღია საჩოგბურთო ტურნირი გადამწყვეტ ფაზაში შედის. დღეს ქალთა და მამაკაცთა შორის დარჩენილი მეოთხე ფინალისტები გამოვლინდნენ. მსოფლიოს მეორე ჩოგბურთელი სერენა უილიამსი 8 საუკეთესო შორის ითამაშებს. ამერიკელმა ორ სეტში ჩეხი ბარბარა სტრიცოვა ანგარიშით 7-5-6-4 დაამარცხა. სერენა მეოთხე ფინალში ბრიტანეთის წარმომადგენელ ჯოანა კონტას დაუპირისპირდება, რომელმაც თავის მხრივ რუსი კატია მაკაროვა გამოთიშა ასპარეზობას. ვაშტაშორის შემდგომ ეტაპის აგზული მოიპოვა დევიდ გოფინმა. ბელგიელმა 4-სეტიან დაძაბულ მატჩში მსოფლიო რეიტინგის მერვე ნომერს ავსტრიელ დომენიკ ტიმს აჯობა. გოფინმა პირველი სეტი 5-7 დათმო, ამის შემდეგ კი დარჩენილ 3 სეტში 7-6, 6-2, 6-2 იმარჯვა და მეოთხედფინალის აგზური დაინახა, სადაც ურთიერთობას ბულგარელ გრიგორი დიმიტროვთან გაარკვევს.